საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ბრიუსელში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს შეხვდა. აუდიენცია ნატო-საქართველო-უკრაინის სამმხრივი შეხვედრის ფარგლებში შედგა. შეხვედრაზე საქართველოს პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი ორგმირი პარტნიორობის გაძლიერება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. სამიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტი ნატო-საქართველო-უკრაინის შეხვედრას დაესწრო და ალიანსის წევრი ქვეყნების სახელმწიფოთა მეთაურობის დონეზე გამართულ შეხვედრაზე მსოფლიო ლიდერებს სიტყვით მიმართა. საქართველოს პრეზიდენტმა ისაუბრა იმ პროგრესზე, რომელსაც დღემდე საქართველო მიაღწია ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში და აღნიშნა, რომ საქართველო მნიშვნელოვანი კონტრიბუტორია მსოფლიოს საერთო უსაფრთხოებაში, რომელმაც ნატოსკენ სწრაფვის განაცხადი 16 წლის წინ გააკეთა და ამ პერიოდში მისი პროგრესი შთამბეჭდავია. ის ჩამოყალიბდა როგორც ყველა ქვეყნისათვის სამაგალითო სახელმწიფო. Prezidents ჰქონდა შესაძლებლობა, ჰქონდა ხანმოკლე შეხვედრა პრეზიდენტ ტრამპთან. საქართველოს პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა საქართველოს როლს, როგორც ამერიკის ერთგულ და მყარ პარტნიორს რეგიონში, ის რომ საქართველო იბრძვის ამერიკელებთან ერთად გლობალური უსაფრთხოებისთვის. პრეზიდენტმა ისაუბრა მის მიერ ინიცირებულ საქართველოს ხარდაჭერ აქტზე და ისაუბრა ორმხრივი ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღრმავების აუცილებლობაზე. აღინიშნა საქართველოს როგორც ასპირანტის სახელმწიფოს პროგრესი, ის ძალისხმევა და სწრაფვა ნატოში გაწევრიანებისაკენ. საქართველოს პრეზიდენტმა ძალიან დეტალურად ისაუბრა უსაფრთხოების პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც დგას საქართველო და ხაზგასმით აღინიშნა, რომ რუსეთის პრივილეგირებული ინტერესების პოლიტიკას უნდა გაეცეს ერთიანი მწყობრი პასუხი, რაც უნდა გამოიხატოს ალიანსის ახალ ინიციატივებში.